Atlantikurma Sabchom Sakartvelos tavisuflebisa da ketildgheobis globalur reitingebshi 50 saoketesu sakhmtsopos shoris daasakhila tavisuflebis indeksis mikhedvit Sakartvelo kveqnebsa da ტერიტორიებს შორის 51-ე, ხოლო სახელმწიფოთა შორის 50-ე ადგილზე გავიდა. სტატუსით ზომიერად თავისუფალი. თავისუფლების ინდექსის რეიტინგი მსოფლიოს 164 ქვეყანასა და ტერიტორიას ყოფს 4 კატეგორიად. მაღალი თავისუფლება, ზომიერი თავისუფლება, თავისუფლების დაბალი დონე და თავისუფლების უმდაბლესი დონე. ორგანიზაცია თავისუფლების მდგომარეობას აფასებს ისეთი კრიტერიუმებით, როგორიცაა სამართლიანი არჩევნები, სამოქალაქო თავისუფლებები, პოლიტიკური უფლებები, კანონის სიცხადე, სასამართლოს დამოუკიდებლობა და ეფექტიანობა. ჯანსაღი ბიუროკრატია და კორუფციისგან თავისუფლება, საზოგადოებრივი უსაფრთხოება, საკუთრების უფლება და ასე შემდეგ. თავისუფლების შეფასების 100%-იანი სისტემით საქართველომ 73.38 მიასადი% მიიღო. კეთილდღეობის ინდექსში კი 74.99 მიასადი% და ის მსოფლიოში 56 ადგილზეა. კეთილდღეობის შეფასება ეფუძნება 6 საყდეს. შემოსავლების დონე, გარემოს დაცვა, უმცირესობების ინტერესების დაცულობა, საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, განათლება, თანასწორობა. საქართველოს ინდექსის მიხედვით ზომიერი კეთილდღეობის სტატუსი მიიღო. Არ ვიცნობ ამ სისტემას, როგორ ის მიხედვით ხდება დაჯამება. გავაჭიროთ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქე, ვისაც ვინც ასული არ არის, ერთი მოქალაქე მაინც ემიგრაციაში ხავს და ვინც აქ არის დარჩენილი, ისიც ემზადებოდ ვარჩევნებში ქართული უცხოება დარჩება, წავიდეს საქართველოდან. მე არა მაქვს ინფორმაცია, რა მონაცემების საფუძველზე დგება რეიტინგები. გასაგებია, მე მგონი, ჩვენი სტანა ბედნიერი განა არის ქვეყნა. თავისუფლება სასწაულია ხალხი, რომ მოვიდა ქუჩაში, დღის მანძილზე, მაგალითად 4ჯერ დაარბიეს ადამიანები, რომლებიც ითხოვდნენ იმას, რომ ევროპის გზა არ ჩაგუკეტოთ. ყავის თავისუფლება. ოპოზიცია და მათ მიერ მართული მედია ამ რეიტინგებზე სიტყვის, რომ ეს ყველაფერი არის სისრუე, ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების მიერ დაკვეთილი. ნუ გამოდის, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას ქართული ოცნება აწერინებს თურმე რეიტინგებს და ერთადერთი ვინც ამას არ ეთანხმება არის რადიკალური ოპოზიცია და მათი ლობისტები. ეს რეიტინგები ასახავს რეალობას და იმ პროგრესს, რომელიც აქვს საქართველოს, თუმცა ჩვენი ხელისუფლებისთვის გაცილებით მნიშვნელოვანი არის რას ფიქრობს საზოგადოება, რა სჭირდებათ მოქალაქეებს და ამ მიმართულებით განვაგრძელებთ აქტიურად მუშაობას. ჩვენ მზად ვართ მომავალზე წავიღოთ პასუხისგებლობა.